BMG თქვენ უყურებთ ქალების ნარატივს პარასკევობით თქვენთვის პირდაპირ ეთერში ვმუშაობ მე ელენე კვანჭილაშვილი. დღეს ვილაპარაკებთ იმაზე, თუ როგორ არიან ქალები წარმოდგენილები ისეთ პროფესიებში, როგორებიცაა მეცნიერება, ტექნოლოგიები, ინჟინერია და მათემატიკა. სხვა სიტყვებით და გაცილებით უფრო მოკლედ რომ ვთქვათ, STEM მეცნიერებებში. კატალისტის სტატისტიკა აჩვენებს, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით სამეცნიერო კვლევებისა და განვითარების სფეროში დასაქმებულთა მესამედზე ნაკლები, მხოლოდ 19%-მდეა ქალი. ქალთა ჩართულობის კუთხით ყველაზე უფრო მაღალი მაჩვენებელი ცენტრალურ აზიას აქვს 47.2%. მას მოსდევს ლათინური ამერიკა და კარიბის ზღვის ქვეყნები 44.7%-ით, არაბული ქვეყნები 39.9%-ით და ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპა, სადაც სხვადასხვა რეიტინგებსა თუ ინდექსებში საქართველოს მოიაზრება ხოლმე 39.6%-ით. ამ სტატისტიკის საფუძველზე სულ მცირე ორი ძალიან საინტერესო ტენდენცია იკვეთება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. პირველი, ქალები, რომლებიც საკუთარ ბიზნეს კარიერას იწყებენ STEM უნარებზე ორიენტირებულ ინდუსტრიებში, უფრო ხშირად ტოვებენ სამსახურს და მეორე, სხვა ინდუსტრიებთან შედარებით STEM უნარების მომთხოვნ ბიზნესში გაცილებით ნაკლები ქალი ხვდება დირექტორთა საბჭოსა და სხვადასხვა მაღალ გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციაზე. STEM მეცნიერებებში ქალთა ჩართულობის დეფიციტის მიხედვით გამონაკლისი არც საქართველოა. ჩვენი სტატისტიკაც აჩვენებს, რომ ნაკლები ქალია ჩართული ისეთ სფეროებში, როგორებიცაა მეცნიერება, ტექნოლოგიები, ინჟინერია და მათემატიკა. საყოველთაოდ მიღებული აზრია, რომ გენდერული უთანასწორობა ამ სფეროებში ანელებს ეკონომიკურ ზრდას და აფერხებს სიღარიბის შემცირებას. ამ მიზნების მიღწევაში საქართველოს არაერთი პარტნიორი და დონორი ეხმარება, მათ შორის 140 მილიონი ამერიკული დოლარი აქვს გამოყოფილი 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციას, რომელიც 2013 წლიდან ცდილობს ყველა მხარესთან თანამშრომლობით. იქნება ეს მთავრობა, კერძო სექტორი თუ აკადემიური წრეები, STEM-ის პოპულარიზება მოახდინოს მთელი ქვეყნის მასშტაბით და რაც მთავარია, მათ შორის გოგოებსაც გაუჩინოს ინტერესი ამ სფეროების მიმართ. ჩვენი პირველი სტუმარი 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის ვიცე-პრეზიდენტი ლონა სტოლია, რომელიც თავის გოგოებსაც იგივეს აჩვევს, რასაც მისი კორპორაცია აქვს საქართველოში საქმით ემსახურება. ბარიერები არ არსებობს. თავის შვილებთანაც იგივე სტრატეგია აქვს არჩეული, განათლება და ცნობიერების ამაღლება. დღეს მისი საყვარელი წიგნია მძილისპირული ამბები მე ამბოხე გოგონებისთვის. ზღაპრებად მოთხრობილი ბიოგრაფიების კრებული, რომელიც 100 განსაკუთრებული ქალის ისტორიას აერთიანებს და რომელიც 60 სხვადასხვა ქალი მხატვრის მიერ არის გაფორმებული. დანარჩენს თავად ლონა სტოლისგან შევიტყობთ. რაც ცვლილებებს აკვირდებით პროფესიული განათლების ჭრილში, თუ არის ისეთი უნარები, რომლებიც გაუმჯობესდა ამ წლების განმავლობაში, რაც თქვენ ხართ ჩართულები ამ პროგრამაში? პროგრამა 4 წლის წინ დაიწყო იმის გაცნობიერებით, რომ პროფესიული უნარები მთელ რიგ შემთხვევებში არ შეესაბამებოდა კერძო სექტორის მოთხოვნებს. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ის იყო, რომ ამ ადამიანებს ხელი არ მიუწვდებოდათ ხარისხიან განათლებასა და ბაზისურ სასწავლო გარემოზე. შესაბამისად, ჩვენი პროგრამის ფარგლებში რეაბილიტაცია 91 სკოლას გავუწიეთ საქართველოში, მთელი ქვეყნის მასშტაბით და ასევე უზრუნველყავით ნამდვილი თანამედროვე ტიპის ტრენინგებით, როგორც მასწავლებლები, ისე დირექტორები. ამ სკოლებში მოვაწყოთ სამეცნიერო ლაბორატორიები და დღეს უკვე ვაკვირდებით გაზრდილ ენთუზიაზმს მათემატიკის, მეცნიერებისა და ტექნოლოგიების მიმართ და ეს უკვე საშუალო სკოლის დონეზე. ჩვენ ყოველწლიურ დაჯილდოებას მართავთ ინოვაციების სფეროში და ყოველწლიურად სულ უფრო იზრდება მათი რაოდენობა, ვინც ტექნოლოგიების და ინჟინერიის გზით ცდილობს აქტუალური პრობლემის გადაჭრას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ ტიპის ტრანსფორმაცია სწორედ სკოლაში დაიწყოს და 12 კლასის გასვლის შემდეგ მოსწავლე აღჭურვილი იყოს მათემატიკის, მეცნიერებისა და ტექნოლოგიების ცოდნით, რაც ასევე მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკური წინსვლისთვის. როგორ აპირებთ, რომ გაზომოთ, რამდენად შეიტანა წვლილი ამ პროგრამამ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში და რა დრო იქნება საჭირო ამისთვის?
ჯამში $140 მილიონ მეტ ინვესტიციაზე ვსაუბრობთ. Millennium Challenge კორპორაცია ამ პროექტში თანამშრომლობს როგორც საქართველოს მთავრობასთან, მაგალითად განათლების სამინისტროსთან, ისე კერძო სექტორთანაც. ჩვენი გათვლებით ამ პროგრამის პირდაპირი სარგებელი უნდა შეეხოს თითქმის 2 მილიონ ადამიანს. ჩვენ გავზომავთ გამოცდებზე მიღებულ ქულებს, ასევე ვაკვირდებით დასაქმების ტენდენციას, ტექნიკური და პროფესიული სასწავლებლების 300-მდე კურსდამთავრებული უკვე ყავს და ისინი ნამდვილად საკმაოდ მაღალანაზღაურებად პოზიციებზე საქმდებიან. ეს ის სამუშაო ადგილებია, სადაც კადრებს თვითონ კერძო სექტორი ითხოვს. ვაკვირდებით იმასაც, რომ პროფესიულ პროგრამებზე კონკურსი გაზრდილია და როგორც წესი მაღალია. Ფიქრობ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანია იმ ცვლილებისა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით. რა თქმა უნდა, და ეს მნიშვნელოვანია დასაქმების კუთხითაც, რადგან დასაქმების სტრუქტურას თუ შევხედავთ, სწორედ ამ ასაკობრივ კატეგორიაშია ყველაზე მაღალი დღეს უმუშევრობა. თუ კი უნარები ბაზარზე მოთხოვნის შესაბამისი იქნება, დასაქმების შანსიც ცხადია გაიზრდება. დიახ, პროფესიული განათლების ცენტრებში, რომლებიც ჩვენი პარტნიორობის საფუძველზე შეიქმნა, ერთი წარმომადგენელი მაინც აუცილებლად კერძო სექტორიდან არის, რომელიც თავის მხრივ ინვესტირებას ახდენს ამ პროგრამაში. ყველა ეს ცენტრი და დღეს ქვეყნის მასშტაბით ეს ცენტრები უკვე 50 პროგრამას მართავენ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. მაგალითად, ბათუმის საზღვაო უნივერსიტეტში განათლების მიღებაში სტუდენტებს უკვე სიმულატორები ეხმარება. ეს თანამშრომლობა კერძო, საჯარო, საგანმანათლებლო სექტორებს შორის არის. ანუ პრაქტიკულად ყველა კომპონენტი ერთად. ქმნის სწორედ მოთხოვნაზე ორიენტირებულ მიდგომას იმისთვის, რომ ადამიანური კაპიტალი, რაც უდაოდ საქართველოს ძლიერი მხარეა, შეესაბამებოდეს იმ მოთხოვნებს, რაც ბაზარზეა. რა იყო ყველაზე დიდი გამოწვევა თქვენთვის ამ პროექტზე მუშაობისას და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ნაწილობრივ საზოგადოებრივ აზრზე მუშაობაც დაგჭირდათ იმისთვის, რომ თავად პროფესიული განათლების კუთხით აგემაღლებინათ ცნობიერება. აქ დაჯილდოების ცერემონიალისათვის ჩამოვედი. ყოველწლიურად ვაჯილდოვებთ წლის საუკეთესო სტუდენტს, პროფესორს, კერძო სექტორის წარმომადგენელს და ასე შემდეგ. ამით გვინდა ავუხსნათ ახალგაზრდებს, რომ პროფესიული განათლება ღირსეული დასაქმების წინაპირობაა. კარგი ხელფასით, კარგი სამუშაო გარემოთი და საინტერესო საქმით. დღეს უკვე 300 კურსდამთავრებული ყავს და პრინციპში ისინი ყველაზე უკეთდებიან წარმატების ისტორიას. მათ პირადად ისწავლეს, პირადად იშოვნეს სამსახური, დაიწყეს საკუთარი კარიერა. ისინი ბრუნდებიან თავიანთ რეგიონებში და სხვებისათვის ხდებიან საუკეთესო მაგალითი. საქართველოში ქალები და მეცნიერება ამ სახელწოდებით ბანაკსაც უმასპინძლეთ. ჩვენი პარტნიორები იყვნენ ინტელი, მაიკროსოფტი და სხვა კომპანიები. გოგოები ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც ჩამოვიდნენ. ამით ვეცადეთ გვეჩვენებინა, რომ კარიერა მეცნიერებაშიც კეთდება. საინტერესოა, ანუ გენდერული თანასწორობის კომპონენტი შეტანილი გაქვთ ამ პროგრამაში. სპეციალური სტრატეგიებია შემუშავებული, თუ როგორ ჩავთოთ ქალები ამ არატრადიციულ ფემინურ სამუშაოებში. ჩვენს მიერ შერჩეული და პროგრამაში ჩართული 10 პროფესიული განათლების ინსტიტუციის წარმომადგენლები ამერიკაში მიყვავს იმისთვის, რომ ნახონ, რას აკეთებენ ამერიკული პროფესიული განათლების სკოლები იმისათვის, რომ უფრო მეტი ქალი ჩართონ პროფესიული განათლების მიღების პროცესში. ჩვენ გვინდა საუკეთესო პრაქტიკა ჩამოვიტანოთ საქართველოში. ბათუმი გვაქვს კარგი მაგალითი. ლოჯისტიკის მენეჯმენტის პროგრამა აქვს ამ ქალაქს. მისი ხელმძღვანელი ქალია. 9 კურსდამთავრებული ასევე ქალია. საუბრობდით, როგორ უნდა გაიზარდოს ქალების мотиваცია, რომ ძალები მოსინჯონ ახალ სფეროებში და მე როგორც ორი გოგოს დედამ, რომელსაც უნდა, რომ მისი შვილების პროფესიული თვითრეალიზებისათვის ბარიერები არ არსებობდეს, ვახსენე წიგნი ძილის პირველი ამბები მიაბოხე გოგონებისათვის. ნახე, რომ თარგმნილია საქართველოშიც და იყიდება კიდეც. დიახ, მეც გოგო მყავს და ვიცი. აი ზუსტად ამაზე ვსაუბრობ. ეს წიგნი იმაზე გვიყვება, რაც როგორც წესი არ გვისმის ქალების შესახებ, არა და ისტორია სავსეა ქალებით, რომლებსაც გამორჩეული კარიერა ჰქონდათ. იყვნენ გამომგონებლები. ამ ტიპის ინფორმაცია აღუებს მუხტს, რომ თუ იშრომებ და მოინდომებ, ძალიან ბევრის მიღწევა შეძლებ. ამ ყველაფრის გული კი ნამდვილად არის მათ შორის პროფესიული ტექნიკური განათლებაც, ის რასაც ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვემსახურებით. ვფიქრობ, ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და დიდი მადლობა ამისთვის. Thanks very much. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ლონას თოლს, რომელმაც დატვირთული გრაფიკის მიუხედავად მაინც მოიცალა ქალების ნარატივისთვის და გაგვიზიარა ის გამოცდილება, რაც პროფესიული განათლების და ამ პრიზმაში განსაკუთრებით STEM-ის მიმართულებით აქვს საქართველოს. რა სურათია დღეს ქვეყანაში პროფესიული განათლების კუთხით? რიცხვებში გაჩვენებთ ჩვენი ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე, რომელმაც ქალების ნარატივისთვის ძალიან თვალსაჩინო გრაფიკული სიუჟეტი მოამზადა.
2017 წლის მდგომარეობით მთლიანობაში საქართველოს მასშტაბით 83 კერძო და 42 საჯარო დაწესებულება, ასეთაც პროფესიულ პროგრამებზე სულ 7356 ქალი და 8276 კაცი ჩაირიცხა. რაც შეეხება კურსდამთავრებულებს, ამავე წელს 4622 ქალმა და 5152 მამაკაცმა წარმატებით დაამთავრა პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამა. STEM მიმართულებებიდან ინჟინერიის პროფესიულ პროგრამაზე 2017 წელს 769 ქალი და 4567 კაცი ჩაირიცხა, ხოლო ამავე წელს ეს პროგრამა 558 ქალმა და 2679 კაცმა დაამთავრა. საბუნებისმეტყველო მეცნიერების პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამაზე 2017 წელს 4 ქალი და 50 კაცი ჩაირიცხა. პროგრამა წარმატებით ამავე წელს მხოლოდ 2 ქალმა და 13 კაცმა დაასრულა. ქალებში ყველაზე მოთხოვნადი აღმოჩნდა ჯანდაცვის სფერო, რომელიც ყველაზე მეტმა 1151 ქალმა დაამთავრა. კაცების შემთხვევაში ყველაზე მეტმა 2679 კაცმა ინჟინერიის საგანმანათლებლო პროგრამა დაასრულა. რაც შეეხება პედაგოგებს, პროფესიული განათლების დაწესებულებებში დასაქმებულ მასწავლებელთა საერთო რიცხოვნობიდან 2766 ქალია, 1318 კი კაცი. სახელმწიფო საგანმანათლებლო დაწესებულებაში 1429, ხოლო კერძოში 1127 ქალი მუშაობს. მამაკაც მასწავლებელთა რაოდენობა სახელმწიფო საგანმანათლებლო დაწესებულებებში 862-ია, ხოლო კერძოში 456. და აქვე ეს არის ის წიგნი, რომელზეც ლონა სტოლი ჩვენთან ინტერვიუში საუბრობს და მართლა გასახარია, რომ ითარგმნება ასეთი წიგნები და გოგოებს საქართველოშიც აქვს შესაძლებლობა რეალური ქალების რეალურ ისტორიებს გაეცნონ, ფრინავები, გამომგონებლები, მეცნიერები და ასე შემდეგ, ქალები ყველა სფეროდან. და რაც მთავარია, ამ წიგნის მთარგმნელიც ქალია, მწერალი სალომე ბენიძე. ქალების ნარატივი კი იმისთვის არის, რომ არა მხოლოდ წიგნებში გაჩვენოთ ასეთი ქალები, არა მხოლოდ უცხოური მაგალითები მოგიყვანოთ, არამედ საქართველოშიც იპოვოს სრულად კონკრეტული მაგალითები. დღეს ზუსტად ასეთი დღეა ქალების ნარატივში. ქალთა ჩართულობა STEM მეცნიერებებში, განათლებისა და პროფესიული განვითარების გენდერული სპეციფიკა, ეს არის ის კვლევითი სფეროები და სწორედ ეს სფეროები აინტერესებს ჩვენ შემდეგ სტუმარს, რომელიც 2014 წლიდან მუშაობს ამერიკის შეერთებული შტატების მისურის მეცნიერებისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ელექტრული და კომპიუტერული ინჟინერიის დეპარტამენტში მიწვეული ასისტენტ კვლევარ პროფესორის თანამდებობაზე, გამოყენებითი მათემატიკის დოქტორი ნანა დიხამინჯია მიერთდება ქალების ნარატივის სტუდიაში. მოგესალმებით ნანა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოდით თავიდანვე გავერკვეთ. კონკურენცია თუ კონკურენციას აქვს რაიმე ტიპის გენდერული შემადგენელი? რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის ამ გადაცემაში. გიყურებთ ხოლმე და ძალიან საინტერესოა და ძალიან კარგია რომ ქალებს ზოგადად წაახალისებთ ყველა მიმართულებით. რა თქმა უნდა, ეს არის სფეროზე დამოკიდებული. აი STEM-ის რიცხვები რომ ახსენეთ, ეს რიცხვები კიდევ უფრო მომატებულია იმის ხარჯზე, რომ ბიოლოგიაში მაინც ასე თუ ისე თანაბრად მიდიან და ზოგ ქვეყანაში ვთქვათ უსწრებს ქალების რაოდენობა, მაგრამ განსაკუთრებით პრობლემური არის ტექნოლოგიები და ინჟინერიის მიმართულება. ამას აქვს თავისი მიზეზები, ის რომ ჩვენ ბავშვობიდან არ ვცდილობთ ამ მიმართულებებით, თქვა წავახალისოთ გოგონები, შევთავაზოთ ისეთი ტიპის აქტივობები ან სათამაშოები, რომლებიც განუვითარებს მათ мотивაციას და ინტერესს ამ მიმართულებების მხრივ. აი მუდმივად ვსაუბრობთ იმაზე და თქვენც ახსენეთ ახლა რომ არ წავახალისებთ, სტიმულებს არ ვქმნით. რიგ შემთხვევებში ამ სტიმულების შექმნას ითხოვენ სახელმწიფოსგან. ამაში არიან ჩართულები, დონორებიც, როგორც დღეს დავინახეთ და მოვისმინეთ ძალიან საინტერესო ინტერვიუ ქალბატონი ლონა სტოლისგან. თუმცა თქვენ პროფესიულ დონეზე იკვლევთ ამ თემებს. აი რა არის ის მთავარი გამოწვევები და ბარიერები, რომლებიც დგება, ესე ვთქვათ, ამ და ვინ უნდა ჭრიდეს აი ამ ბარიერებს? ანუ ეს არის აღზრდის ნაწილი მათ შორის, თვითონ ჩართულობა საზოგადოების თუ მხოლოდ სახელმწიფო დონორები და ესე ვთქვათ პოლიტიკის დონეზე? არა, რა თქმა უნდა, ყველა ერთად უნდა ჭრიდეთ ამ ბარიერებს, იმიტომ რომ ნებისმიერი ბარიერი და ამ შემთხვევაში ის ბარიერიც, რომელიც ქალებს აქვთ ინჟინერიის და ტექნოლოგიების მიმართულებით, რა თქმა უნდა, რამდენიმე შრისგან შედგება და ყველაფერი იწყება ძალიან ადრეული ასაკიდან. რა თქმა უნდა, მერე შეიძლება ის, რასაც აკეთებენ, ძალიან კარგ რაღაცებს აკეთებენ დონორები, განსაკუთრებით მილენიუმის 1000 წლების გამოწვევის კორპორაცია, მაგალითად ამ ზაფხულს ჰქონდათ გადასარევი ბანაკი, რომელიც მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყნებში ტარდება ხოლმე და წელს ჩატარდა საქართველოში, რომელშიც 100 უფროსკლასელმა გოგონებმა
უნდა მიიღო მონაწილეობა და მათ ყავდათ ჩამოყვანილი Google-ის, Intel-ის და ესეთი დიდი კომპანიების წარმომადგენლები workshop-ს უსწარებდნენ. აი ეს იყო ძალიან კარგი, მაგრამ გაცილებით უფრო ქმედითია ის აქტივობები, რომელსაც ვიწყებთ პატარაობიდან. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ისევე როგორც ზოგადად როგორ არის საზოგადოების მიმართულება, ანუ გოგოებს თავაზობენ მეტ ემოციურ განვითარებას, თოჯინების და სხვადასხვა როლური თამაშების თვალსაზრისით ეს მიიჩნევა გოგოსთვის მისაღებ თამაშებად, ხოლო ბიჭებს პირიქით აკლებენ ამ ემოციურ განვითარებას და თქვათ უფრო ტექნოლოგიურ, ლოგიკურ საინჟინრო განვითარებას თავაზობენ სხვადასხვა კონსტრუქტორების, მანქანების, ველოსიპედის ესეთი აქტივობების სახით. ძალიან მნიშვნელოვანია რომ თავიდანვე ერთნაირად შევთავაზოთ გოგოებს და ბიჭებს შევთავაზოთ ერთი ტიპის სათამაშოები რომ მათ გქონდეთ ჯერ ერთი ჰარმონიული განვითარება როგორც ემოციური თვალსაზრისით ისე ლოგიკური და ტექნიკური აზროვნების თვალსაზრისით და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტექსტები რომელთაც მათ ვეუბნებით როცა ვეუბნებით გოგოს რომ ეს მისი საქმე არ არის რომ მას ვთქვათ მათემატიკაში ნუ ეხლა ვთქვათ კომპიუტერი იქნება თუ ინჟინერია თუ რაც არის რომ ბიჭი მაინც აჯობებს რომ ვთქვათ ჩაქუჩს და ჭანჭიქს და ვთქვათ ქანჩს მანხელი არ უნდა მოკიდოს ეს ყველაფერი ძალიან ადრეულ ასაკში ილექება და შემდეგ ესეთ ქვეცნობიერ ბარიერებს თვითონ ადამიანსაც უქმნის. აი, როდესაც თქვენ ირჩევდით მათემატიკის დოქტორი ბრძანდებთ. აი, რა მიზნები გქონდათ? როგორ ხედავდით მათემატიკის გამოყენების შესაძლებლობას და მათემატიკაში საკუთარ კარიერას? ალბათ მე ძალიან გამიმართლა იმაში, რომ ჩემი ორივე მშობელი არის მათემატიკოსი და ალბათ იმაშიც გამიმართლა, რაც ბევრ გოგოს თქვათ არ ქონია იმაში, რომ მამაჩემს ჰქონდა სრულად განსაკუთრებული დამოკიდებულება, რომ არანაირი განსხვავება ბიჭსა და გოგოს შორის არ არის და არასდროს პროფესია, რომელსაც თუ მე მოვინდომე ვერ მოვერევი და არ ვიქნები წარმატებული. ეს ასე ვთქვათ მხარდაჭერა, როცა მოყვება ბავშვობიდან ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეგიძლია. მათემატიკა ძალიან მიყვარდა, იოლი იყო ჩემთვის, მაშინ რა თქმა უნდა არ მქონდა წარმოდგენა ბავშვობაში ნამდვილად არ მქონდა წარმოდგენა მათემატიკის შესაძლებლობებზე, არც იმაზე არ მქონდა წარმოდგენა თუ როგორ სწრაფად განვითარდებოდა ინჟინერიის სფერო და უფრო მეტიც 7-8 წლის წინ იმასაც კი არ ვფიქრობდი რომ ელექტრული ინჟინერიის მიმართულებით წავიდოდი, უბრალოდ ესე გამოვიდა და ძალიან მომწონს ეს რომ არა ამერიკა და დაუშვათ აი საქართველოში ხედავთ ახლა თქვენ თავს მხოლოდ ასეთივე თვითრეალიზებული იქნებოდით როგორიც დღეს ხართ? ანუ ამჟამად მე დავბრუნდი ამერიკიდან, მე აღარ მუშაობ მისურის უნივერსიტეტში, ვარ მხოლოდ როგორც ასოცირებული მკვლევარი და მათთან ერთად მაქვს პროექტები, მაგრამ ამჟამად მე ვარ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპიუტერული და ელექტრული ინჟინერიის პროფესორი და ხელმძღვანელობ კომპიუტერული ინჟინერიის ქართულენოვან და ინგლისურენოვან საბაკალავრო პროგრამებს, რომლებიც სხვათა შორის განხორციელდა ზუსტად 1000 წრეულის გამოწვევის კორპორაციის მხარდაჭერით სან-დიეგოს უნივერსიტეტთან ერთად და მათ შორის ვასწავლი სან-დიეგოს უნივერსიტეტის საქართველოს მეოთხე კურსელებს ამჟამად. კი, რა თქმა უნდა, ამ სფეროში, ანუ ელექტრული ინჟინერიის მიმართულებით ამერიკაში წავედი, მაგრამ სანამ აქ ცხოვრობდი, ანუ მუშაობდი გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტში სამეცნიერო მიმართულებით და გარდა ამისა მუშაობდი დაპროგრამების და გეოსაინფორმაციო სისტემების როგორც ანალისტი, ექსპერტი, მუშაობდი კომპანია გეოგრაფიკში დიდი ხანი. ანუ რეალურად ის ნაწილიც რომ დაუშვათ ბარიერებია ბაზარზე ვერ დასაქმდები და ასე შემდეგ ეს დღეს საქართველოსთვის არ არის გამოწვევა და პრობლემა. მე მგონია უფრო დიდი გამოწვევა რომ გოგონები წავიდნენ ამ მიმართულებით. როგორც კი წავლენ, ეს არის ესეთი მიმართულება, რომელიც დღეს ძალიან აქტუალურია, ძალიან მოთხოვნადია, განსაკუთრებით კომპიუტერული მეცნიერებების მიმართულება, ტექნოლოგიების, ინჟინერიის მიმართულება და თუ კი ისინი აირჩევენ, რა თქმა უნდა შეხვდებათ სხვადასხვა წინასწარ განწყობები, ბაიასი, რასაც ქვია, მაგრამ როგორც კი აირჩევენ, მათთვის არ იქნება რთული ამ წინასწარ განწყობების გადალახვა, იმიტომ რომ ჩემს ირგვლივ ძალიან ბევრი ძლიერი ქალი მუშაობს ამ მიმართულებით და ჩვენც ასე ვთქვათ ვართ მათთვის მაგალითები, შეგვიძლია გავუწიოთ მენტორობა და ასე შემდეგ. მაგრამ თავარი ისე რომ მივმართოთ გოგონების ინტერესი და мотиваცია ამ მიმართულებით, აი თინეიჯერობის ასაკში არ შეიძლება. ოჯახური გარემო რაც ახსენეთ, ჩემთვის არის ძალიან ახლო, იმიტომ რომ ჩემი მშობლებიც ორივე მათემატიკოსები
არიან, მამაც მათემატიკოსი იყო, დედაც მათემატიკოსია და საერთოდ ვერ ხვდებოდი, რატომ უნდა ითვლებოდეს მათემატიკა, ესე ვთქვათ, არატრადიციულ პროფესიად ქალისთვის, როდესაც ვაკვირდებოდი თუნდაც მათ პროფესიულ დებატებს, ესე ვთქვათ, ერთმანეთში და კამაც, ანუ რომ შევაჯამოთ, ესე ვთქვათ, და გასაგები იყოს, რა კუთხით ღირს უფრო მეტად მუშაობა. ეს არის ის, რაც მათ შორის აი ამ წიგნშიც არის მოცემული, რომ ბარიერები მაინც და სტერეოტიპები არის ჩვენს თავში. თუ გარეთაც არსებობს რეალურად ეს ბარიერები? არსებობს გარეთაც, მაგრამ მე მქონია რაღაც სიტუაციები, როდესაც ვთქვათ, მიმხვდარა, რომ ისე სერიოზულად არ აღმიქვამენ, ვთქვათ, როგორც იგივე დარგში, სანამ ვთქვათ, საქმეს ერთად არ გავაკეთებთ, ანუ პირველად როცა ხვდები ადამიანს, იმდენად სერიოზულად არ აღიქვამს, როგორც ვთქვათ, აღიქვამდა კაცს შენი სპეციალობისას, მაგრამ ეს არის გაცილებით მცირე ნაწილი და გაცილებით იოლად გადალახვადი. ანუ უფრო რთულია ის სტერეოტიპები და ის განწყობა, რომელიც გოგონებს უმკვიდრდებათ ადრეულ ასაკში. ანუ ამაზე მუშაობა უნდა იწყებოდეს დაბადებიდან. მათი საქმე არ არის და განსაკუთრებით, ანუ ინტერესებს ძალიან განსაზღვრავს სათამაშოები და ის რა ტიპის აქტივობებს თავაზობთ. ამიტომ მე ყველა ჩემი მეგობრებსაც გოგო მყავს, მე თვითონ ბიჭები მყავს, ვეუბნები, რომ აუცილებელია რომ შესთავაზო ყიდულობ თოჯინას იყიდე კონსტრუქტორი. ანუ თან შესთავაზო ყველაფერი ის, რასაც ვთავაზობთ ბიჭებს. არ თქვა მისცე ბიძგი სპორტული განვითარებისკენ. არ დაუშალო იქ ხეზე ცოცვა იქნება თუ ველოსიპედის ტარება იქნება თუ რაც იქნება. არ არსებობს ესეთი, არ არსებობს სახალისო საქმიანობა, რომელიც განსხვავდება, რომლის მიმართ სხვადასხვა დამოკიდებულება ექნება გოგო ბავშვს და ბიჭ ბავშვს, თუ კი მათ თავიდანვე არ შევსხუდავთ. ძალიან დიდი მადლობა ნანამ, ძალიან საინტერესო ნარატივისთვის. ეს იყო ნანა დიხამინჯია, გამოყენებითი მათემატიკის დოქტორი. დღეს მთელი დღის მანძილზე STEM მეცნიერებების მნიშვნელობაზე, ქალთა ჩართულობასა და ისეთი ტიპის პროფესიებზე ვსაუბრობდით, რაც რატომღაც არ ითვლება ქალებისთვის ტრადიციულ პროფესიებად, თუმცა ბარიერები და სტერეოტიპები ალბათ მაინც პირველ რიგში ჩვენ საკუთარ თავში არსებობს და მათი განათლებით გადალახვა და თამაშითაც, როგორც გალბატონმა ნანამ გითხრა, უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი აქვს და აქ ვართ და ერთად გადავლახოთ ქალების ნარატივი. ამით დღეს დასრულებულია. სულ რამდენიმე წუთში ანალიტიკაში ვხვდებით ერთმანეთს დროებით.